მოგესალმებით. მოგესალმებით ჩვენ საზოგადოებას. უბრალოდ ტრადიციულ სხდომაზე რამდენიმე საკითხი განვიხილეთ, რომელთა შესახებ დაწვრილებით მოგახსენებთ. პირველი არის საკითხი, რომელიც ჩვენს საზოგადოებას განსაკუთრებით ბოლო პერიოდის განმავლობაში გავრცელებული კადრებიდან თუ არსებული რეალობიდან გამომდინარე ძალიან აწუხებს ჩვენ ამ გამოწვევების ადეკვატურად გვინდა რომ წარმოგიდგინოთ საქართველოს პარლამენტის საპარლამენტო უმრავლესობის ახალი ინიციატივა საერთაშორისო დაცვის შესახებ საკანონმდებლო პაკეტი, რომელიც გულისხმობს შემდეგს. სისხლის სამართლის კოდექსს ემატება საჯელის ახალი სახე, უცხოელის საქართველოსთან გაძევება და განსაზღვრული ვადით საქართველოს შემოსვლის აკრძალვა, ადმინისტრაციულ სამართალდამცავთა კოდექსში ჩაემატება ასევე ადმინისტრაციული სახთელის ახალი სახე, უცხოელის საქართველოსთან გაძევება და უცხოელის საქართველოში შემოსვლის აკრძალვა, იზრდება მნიშვნელოვანი ჯარიმები იმ უცხოელებისათვის, რომლებმაც საქართველოს ტერიტორიაზე ყოფნის წესი დაარღვიეს და მნიშვნელოვნად მარტივდება ქვეყანაში არალეგალურად მყოფ უცხოელთა გაძევების პროცედურა. მეორე საკითხი, რომელზეც დღეს ჩვენ ვიმსჯელეთ, ეს არის გენერალური პროკურორის არჩევის წესი, რომელიც ასევე მარტივდება, ეს თქვენთვის უკვე ცნობილია. კონსტიტუციით გაუთვალისწინებელი ადამიანების თუ ორგანიზაციების ჩართულობა გენპროკურორის წარდგენის წესში აღარ იქნება სავალდებულო. თქვენ ალბათ გახსოვთ, რომ ეს იმ ერთ-ერთი საკითხებიდან არის, რომელიც ერთ-ერთი ამ საკითხებიდან, რომელიც იყო თავსმოხვეული და ჩვენ გვიწევდა კონსტიტუციის მიღმა, ოღონდ არ ამის წინააღმდეგ. ესეც უნდა ითქვას ობიექტურობისათვის, კონსტიტუციის მიღმა ისეთი რეგულაციების ჩამატება კანონებში, რომელიც ართულებდა ამ პროცედურას. კონსტიტუციით გათვალისწინებულია წარდგენიც, მაგრამ ჩამატებული არასამთავრობო ორგანიზაციები თუ სხვა სუბიექტები ართულებდა ამ პროცედურას და ვამარტივებთ, რაც არის კონსტიტუციით გათვალისწინებული, ტოვეთ მხოლოდ მას და შესაბამისად არჩევის წესი, წარდგენის წესი გამარტივდება. არსებობს კიდევ ერთი საკითხი, რომელიც ასევე ვიმსჯელეთ დღეს უმრავლესობის ხდომაზე, ეს შეეხება საქართველოს მასშტაბით უპატრონო ცხოველების, უპატრონო განსაკუთრებით უპატრონო ძაღლების საკითხს. და შეიძლება თავისუფლად ითქვას, რომ ყოველი მეორე SMS-ი მაგალითად სოციალურ ქსელებში ამ ბოლო დროს, რაც უნდა გასაკვირი იყოს, ამ თემას უკავშირდება ხოლმე და ჩვენ გვინდა რომ გარდა იმისა, რომ ეს საზოგადოების დაკვეთაა და მოთხოვნა ერთგვარი, ყველა კვლევაც იმაზე მეტყველებს, რომ ეს არის ერთ-ერთი ძალიან დიდი და მთავარი გამოწვევა და მრავალწახნაგოვანი პრობლემა და გამოწვევაა. ჩვენ გვინდა ამას ადეკვატურად უპასუხოთ. უკვე რამდენიმე თვეა შესაბამისი კომიტეტი, შესაბამისი სამინისტრო განსაკუთრებით მინდა გამოვყო ქალბატონი მაიას როლი ბითაძის ამ საკითხთან დაკავშირებით, მუშაობენ ფოკუს ჯგუფებთან ერთად ამ საკითხებზე და გარკვეულ გადაჭრამდე მივედით. საქართველოს მასშტაბით უპატრონო ძაღლების რაოდენობა მერყეობს 300-დან 350,000-მდე. ჩვენ ვიწყებთ სახელმწიფო პროგრამას ამ ცხოველების შესაბამის ბაზებში შეყვანას და იმ პროცედურების დაცვას და აღსრულებას, რაც ამ უპატრონო ძაღლების გამრავლების პრევენციას მოახდენს. ასევე ვამუშავებთ ამ მიმართულებით ელექტრონულ პროგრამას, ავამუშავებთ და მივიღებთ მარეგულირებენ კანონს, რომლის მიხედვითაც გაადვილდება ძაღლის მეპატრონის მიკვლევადობა. თქვენ მოგეხსენებათ, რომ პანდემიის პერიოდში ეს პრობლემა უფრო გამძაფრდა იქიდან გამომდინარე, რომ ბევრი ადამიანი სამწუხაროდ თავის შინაურ ცხოველს ტოვებდა სხვადასხვა ადგილებში, თავის სახლის გარეთ. ჩვენ ვცდილობთ, რომ შევქმნათ ისეთი კანონი, რომლის მიხედვითაც ესე მარტივად ცხოველის გარეთ დატოვება იქნება შეუძლებელი. ყველა ადამიანი ვალდებული იქნება მიკვლევადობა უზრუნველყოს, ანუ თავის ცხოველთან მიმართებით დაჩიფვა ეგრეთ წოდებული თქვათ ისეთი ნიშანი დაადოს, რომ შემდეგ გარეთ აღმოჩენილი ცხოველის იდენტიფიცირება იყოს შესაძლებელი და ესე უპატრონოთ მაგალითად ძაღლის მიგდება, იქნება მაღალი ადმინისტრაციული ჯარიმით დასჯადი. მართლა არ შეიძლება რომ ესე აღარ მოგეწონა და ხვალ არაერთი შვილი შენი ძაღლის რომელიც სახში გყავს გარეთ დაყარო სადღაც და ერთი მხრივ ეს რა ვიცი არ არის თქვა მორალური საქციელი და მეორე მხრივ პრობლემა შეუქმნა ამ ძაღლების გარეთ მიტოვებით საზოგადოებას. მოკლედ ამ საკითხის გადაჭრა ამ და სხვა შესაბამისი
ნორმების მიხედვით იქნება შესაძლებელი, თუმცა ეს ერთდღიანი, ერთთვიანი ან მცირეხნიანი პროცედურა ზოგადად არ არის, ამას სჭირდება წლები, მაგრამ ჩვენ ვიწყებთ ინტენსიურ რეჟიმში ამ თემაზე მუშაობას. აგრეთვე რამდენიმე საკითხი განვიხილეთ, მაგალითად მაუწყებლობის შესახებ კანონში ცვლილებები შევა, რომლის მიხედვითაც მარეგულირებელ კომისიას ექნება ბანკებიდან ინფორმაციის გამოთხოვის შესაძლებლობა, ოღონდ სასამართლო წესით, იმიტომ რომ ეს თავის მხრივ უბრალოდ ამისი აკრძალვა გარკვეულ პრობლემებს ქმნიდა და ჩვენ მიგვაჩნია რომ კომუნიკაციების კომისიას ეს საშუალება უნდა ჰქონდეს. ასევე იქნება გრანტების შესახებ კანონში მცირე ცვლილება, რომლის მიხედვითაც განათლებისა და კულტურის სფეროში კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით საგრანტო დაფინანსებას არ დაჭირდება მთავრობის თანხმობა, ეს იქნება რიგი კონკრეტული საკითხებისა, რომლებიც განათლებისა და კულტურის სფეროს მიეკუთვნება და ასეთი გამონაკლისები დაიშვება. ეს იყო ძირითადი საკითხები, რაც დღევანდელ ხომაზე განვიხილეთ, მე მგონია რომ ძალიან ასე ვთქვათ, ერთი მხრივ რეზონანსული, საინტერესო საკითხების გადაჭრასთან გვაქვს საქმე და მეორე მხრივ ჩვენ ვფიქრობთ, რომ აბსოლუტურად ადეკვატურები ვართ საზოგადოებრივი დაკვეთებისა, ჩვენ დამოუკიდებლობისა და მშვიდობის პირობებში და ამ ორი უპირატესი ინტერესის განვითარების ხარისხის აწევის პირობებში უკვე შეგვიძლია ასეთ თემებზეც ვიმსჯელოთ, რაც ხშირად კულისებში რჩება ხოლმე, რაზე მუშაობაც საზოგადოებრივ სამსჯავროზე ასე ვთქვათ არ გამოდის, თუმცა დღეს ამის საშუალება გვაქვს, რომ მოვახსენოთ ამ საკითხების გადაჭრის აუცილებლობის და გადაწყვეტის გზების შესახებ საზოგადოებას. დიდი მადლობა, დაველოდებით თქვენს კითხვებს. მოგესალმებით, მარიამ ბუღაძე, ტელეკომპანია იმედი. გკითხავთ პირველ რიგში გიორგი ბაჩიაშვილის განცხადებასთან დაკავშირებით, მან ისაუბრა, რომ ბორტზე, რომელთაც მისივე თქმით ის გაიტაცეს და საქართველოში ჩამოიყვანეს, ანრი ოხანაშვილი იმყოფებოდა. ამ ბრალდებას როგორ პასუხობთ თქვენ? მე ძალიან გთხოვთ ყველას, არ უარყოთ ეს ვერსია, თუ შეიძლება. ეს სუსის პრესტიჟს ერთიორად ამაღლებს და ამ ვერსიის თანახმად ანრი ოხანაშვილმა პირადად ჩაატარა სხვა ქვეყანაში სპეცოპერაცია და წამოიყვანა ამის შედეგად მსჯავრდებული საქართველოსი სხვა ქვეყნიდან ასეთი ოპერაციების შესახებ კინოებში მინახავს, გაგვიგია და დიდი ინტერესით მიყურებია და ამიტომ მოდი არ უარყოთ ეს ვერსია და თქვენს გთხოვთ რომ მოდი ამ ვერსიის მიმართულება არ ასე ვთქვათ ჩამოვწიოთ დაბლა და არ ვთქვათ რომ ეს ასე არ იყო. კიდევ უფრო სერიოზულად თუ მკითხავთ, მე როგორც ვიცი, გამოძიებას მიმართა და ბუნებრივი არსებობს ვალდებულება იმის შესახებ, რომ დეტალურად იქნას გამოძიებული ასეთი საკითხები, მათ შორის მისი დაკავების დეტალები და გამოძიება გასცემს დარწმუნებული ვარ, ასევე დეტალურ და ამომწურავ პასუხს ყველა კითხვას. თუმცა მე წინააღმდეგობას მის მიერ გახმოვანებულ ვერსიის მიმართ არ დავაფიქსირებ, იმიტომ რომ ძალიან მომწონს და ამიტომ მხოლოდ ამიტომ. კიდევ ერთი ბრალდება, რომელიც გაჟღერდა დღეს თინა ბოკუჩავას მხრიდან, ის საუბრობს, რომ მისი მეუღლე გაიტაცეს და ასე აიძულეს ვიდეოს ჩაწერა, სადაც ის ბოდიშს იხდის, ამაზეც რომ გითხრათ, რას პასუხობთ? მოდი ერთ რამეს გთავაზობთ. თინა ბოკუჩავას და მის მეუღლეს ვიღაცა მაგრად აგინოს, საშინელებები მოუგონოს, დააბრალოს, საზიზღრობები ლაპარაკოს, მერე იგივე ვიღაცა გამოვიდეს და ბოდიში მოიხადოს. და თქვას რომ ბოდიშის მოხდა მას აიძულეს. აი ასეთ დაბიო სპეკულაციებთან გვაქვს უკვე საქმე, უკვე აღარაფერი რომ აღარ დარჩენიათ. ასეთ ამბებს იგონებენ სხვათა შორის სოციალურ ქსელში რამდენიმე დღის წინ ჩვენი პარტიის თანამშრომლებს ვესაუბრებოდი ამაზე. 1-2 ვიდეო გამოჩნდა, სადაც ადამიანები ბოდიში იხდიდნენ თავისი რაღაც საზიზღრობების გახმოვანების გამო ქართული ოცნების სხვადასხვა წარმომადგენლების მიმართ. მე მგონია რომ ეს კამპანია უკვე მეტი რო ვეღარაფერი მოიფიქრეს ამ ბოლო პერიოდში. ეხლა ახალი კამპანია დაიწყეს, რაღაც საზიზღრობას იტყვის ადამიანი, 2 დღეში გამოვა ბოდიში მოიხდის და მერე იტყვია რომ ეს მაიძულეს და გამიტაცეს და რაღაცები მიქნეს. ეხლა ამბობენ რომ ფიზიკური შეურაცხყოფა და ისე შეურაცხყოფას არ მიუყენებიო და ცოტა ხანში დაიწყებენ ერთმანეთის დაზიანებების მიყენებას, მე მგონია საოცრება და მერე კადიროველებს დღეს თემა არ იყო არაფერი და თელი დღეა სოციალურ ქსელში კადიროველებს და ციცულელებს ლაპარაკობენ. ანუ მარტივი დასალაგებელი, უმარტივესი დასალაგებელი. ერთ დღეს აგინე, მეორე დღეს თქვი რომ მოუხადე ბოდიში და
და მე ვიღაც ანცოლი ან დეი და ან მამი და გამოხტება და იტყვის რომ გაიტაცეს ეს და ამიტომ მოიხადა ბურთში. მარტივი, არაფერი არ ჭირდება. ერთ დღეს ერთი უნდა თქვა და მეორე დღეს მეორე. და ბოლო კითხვას დაგისვავთ. ლოს-ანჯელესში პოლიციის უფროსი საუბრობს, რომ აქციის მონაწილეები ფოიერვერკებს ესვრიან პოლიციელებს, რამაც შეიძლება ლეტალური შედეგი გამოიწვიოსო. ჩვენ გვახსოვს, რომ თქვენც მიიღეთ გადაწყვეტილება ფოიერვერკებთან დაკავშირებით და თქვენი ოპონენტები ამის გამო გაკრიტიკებდნენ. ახლა როცა ამერიკაშიც საუბრობენ ამაზე, რა შეფასება შეიძლება მიეცეს? არაფერი ოპოზიციის აზრით საქართველოში ნაზი პიროტექნიკა იყიდება. როგორც ჩანს. ის არაუნებს ადამიანს, პოლიციელს და ამერიკაში წვავს საშინელება. ან ამაზე ხარ რა უნდა გავაკეთოთ, უფრო სერიოზული კომენტარი. ერთადერთი იმას თუ ვიტყვით, რომ პიროტექნიკა და ფოიერვერკები ყველგან წვავს, ყველგან აზიანებს და ასე დააზიანა საქართველოში 170-მდე პოლიციელი ამ პიროტექნიკა. ქვებთან ერთად სხვათა შორის. მაგრამ მათი აზრით, ესენი ისეთი უსამშობლოები არიან, რაც საშინელებაა და დანაშაულია ამერიკაში, ის დასაშვებია საქართველოში. აი ეს მიდგომა აქვთ. ქართველი პოლიციელი არანაღლით, ამერიკელი პოლიციელი, ამას დაეთანხმებიან. კითხეთ თუ გნებავთ. ამერიკელი პოლიციელი დაცული უნდა იყოს და ქართული პოლიციელი არ უნდა იყოს დაცული. ამათ შეუძლია აგენტებს შეუძლიათ რომ მათ ესროლონ ფოიერვერკი და მე თქვა რომ ეს რა პრობლემაა, ეს მშვიდობიანი აქციაა. მაგრამ ერთი კარგი რაც არის ამ ყველაფერში, ის არის როგორ შეიძლება კარგი იყოს რაც ამერიკაში მოხდა ამ მიმართულებით. მაგრამ ერთადერთი კარგი ის არის რომ საზოგადოება კიდევ უფრო კარგად ხედავს რამხელა არა მხოლოდ ორმაგ სტანდარტთან, არამედ ამხელა ულოგიკობასთან და უსამშობლობასთან გვაქვს საქმე ჩვენი ეგრეთ წოდებული ოპოზიციის მხრიდან, ანუ უფრო სწორად თუ დავარქვეთ უსამშობლო ოპოზიციის მხრიდან. კესო კაფიანიძე რუსთავი არის. მე მექნება კითხვა ლატვიაში ჩატარებულ წარუმატებელ არჩევნებზე. თავად ლატვიის პრეზიდენტი საუბრობს და არის უკმაყოფილო ჩატარებული არჩევნებით, ამბობს, რომ ცესკომ ვერ მოახერხა არჩევნების უზრუნველყოფა. მაშინ, როდესაც ლატვიის პრეზიდენტმა თავად აღნიშნა, იყო შემთხვევები ხელით გადათვლის და ასე შემდეგ. მაშინ, როდესაც 2004 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ლატვია აქტიურად აკრიტიკებდა საქართველოს, საგარეო საქმეთა მინისტრი მოუწოდებდა დაუყოვნებლივ გამოძიებისკენ და ასე შემდეგ. დღეს თქვენი გუნდის პოზიცია და შეფასება რა იქნება ლატვიაში ჩატარებულ წარუმატებელ არჩევნებზე? ღრმა შეშფოთება უნდა გამოთქვათ ლატვიაში ჩატარებული უკანონო, არალეგიტიმური ხარვეზებით სავსე არჩევნების მიმართ. თუმცა თუ ჩვენ ამ საკითხს განვიხილავთ ისე როგორც Deep State-ის გლობალური ომის პარტიის თუ არაფორმალური გავლენების მქონე ყველაზე მძლავრად მქონე ქვეყანაში ჩატარებული არჩევნების მიმართ, მაშინ ჩვენ შევხედავთ, რომ რეალურად არჩევნებს პრობლემები ექნება იქ, სადაც არ მართავენ მიმდინარე პროცესებს ქვეყანაში არსებული ხელისუფლების წარმომადგენლები. იმ ქვეყნის შესაბამისი ძალები, იმ ქვეყნის შესაბამისი ადამიანები არ მართავენ სამწუხაროდ აქ პროცესებს. იქ სადაც საკუთარი ქვეყნის შესახებ და საკუთარი ხალხის შესახებ გადაწყვეტილებებს იღებენ თავად, იქ არჩევნები ხედავთ წლიდან წლამდე როგორ იხვეწება. ელექტრონული არჩევნების სახით, დემოკრატიულობის ხარისხის გაზრდის სახით თუ სხვა ყველა მიმდინარე საკითხთან დაკავშირებით, რაც არჩევნებს შეეხება. მაგრამ სადაც საკუთარ სამშობლოში გადაწყვეტილებას ვერ იღებენ, იქ ასე ტარდება რეალურად არჩევნები, რომ თავადვე უწევთ ამისი აღიარება. ეს არის რეალობა. ამიტომ არის ყველაზე მნიშვნელოვანი დამოუკიდებლობა. ამიტომ არის ყველაზე დიდი მონაპოვარი, რაც შეიძლება რომელიმე ქვეყანა, მათ შორის განსაკუთრებით ჩვენაირმა მცირე რიცხოვანმა ერმა მოიპოვოს და შექმნას დამოუკიდებლობა. ეს არის ქვაკუთხედი, მთავარი საყრდენი და საფუძველი ეკონომიკური განვითარების, ქვეყნის გაძლიერების, სიამაყის, სწორი დამოუკიდებულების საკუთარი სამშობლოს მიმართ, ენისა და ერის გადარჩენის, რწმენის გადარჩენის, რომელიც სულ ათეისტი იყო, უნდა იცოდე, რომ შენი ეროვნულობის, ერის, ქვეყნის გადარჩენის საქმეში იყო დომინანტი. ამიტომ არის ეს საკითხი მთავარი. ამ ყველაფრის საფუძველი არის დამოუკიდებლობა და მისი რაც შეიძლება მაღალი ხარისხი, სადაც არის ნაკლები დამოუკიდებლობა, იქ მიდის დაღმართში. ქვეყნის ბედიც და
ისეთი ემოციონალობა აქვს, რომელიც სამწუხაროდ დაუდგათ აგერ იმ ქვეყანაში, რომლის შესახებაც თქვენ კითხავთ ამისით. კიდევ ერთი კითხვა მექნება ტრამპის განცხადება მინდა წავიკითხო წამქეზებლების და რადიკალების პროტესტი არ იქნება შეწყნერებული და ამ საკითხზე ასევე ისაუბრა რომ ნიღბების კეთება პროტესტის დროს აიკრძალება ამერიკაში ამაზე სოციალური ქსელის მეშვეობითაც 2 დღე აქტიურად საუბრობს ტრამპი ერთი ნაწილი თვითონ ამ კანონპროექტის ინიცირების ნაწილი რომ შევაფასოთ კანონპროექტის რომელიც თქვენ რამდენიმე თვის წინ დაინიცირეთ და ასევე მეორე ნაწილი ჩვენ მთელი დღის განმავლობაში ვცდილობდით დავკავშირებოდით იმ არასამთავრობო ორგანიზაციებს რომლებიც თქვენ აქტიურად გაკრიტიკებდათ ამ კანონის ინიცირებისას ამ დრომდე დუმილია მათი მხრიდან და არ გაკეთებულა შეფასება ერთი ნაწილი თავად ტრამპის ინიციატივა და მეორე იმ კრიტიკის პასუხი დღეს რომლებიც დუმან იმ კრიტიკოსებზე პასუხი. დუმილი ხო ყველამიცით თანხმობის ნიშანია, მაგრამ ამ შემთხვევაში თავხედობის ნიშანია. იმიტომ რომ ითავხედეს თავის დროზე. და უმარტივესი ჭეშმარიტება გააკრიტიკეს ხოლმე, რომ ცუდია არაიდენტიფიცირებადი დამრღვევი. ანუ თუ იდენტიფიცირება შენ კანონის დამრღვევისას ვერ ახდენ, სახელმწიფომ უნდა უზრუნველყოს, რომ მისი იდენტიფიცირება გაადვილდეს. ეს არის საფუძველი საქართველოშიც, ამერიკის შეერთებულ შტატებშიც აწუყვე, იმისა, რომ ნიღბების ტარება აიგზალა აქციების დროს, ისე ნიღბის ტარებას არავინ არ აკრძალავს, ხო? სხვა ადგილას და სხვა დროს. შესაბამისად, თქვენთვის რომ ვინმეს ეკითხა, რომელიმესთვის, ოპერატორისთვის, ჟურნალისტისთვის, საზოგადოების წევრისთვის 10 წლის წინ, ეგეთ რამე რომ ეთქვა, რომ იცით რა, საქართველო კანონების მიღებას და გადაწყვეტილებების მიღებას 1 წლით, 2 წლით, რამდენიმე თვით დაასწრებს ამერიკის შეერთებულ შტატებში. ჯერ საქართველოში იტყვიან რაღაცას, შემდეგ იტყვიან იგივე რაღაცას ამერიკაში. ჯერ საქართველოში მიიღებენ კანონს, შემდეგ მიიღებენ ამერიკაში 10 წლის წინ. ხო ძალიან დასაცინები გავხდებოდით. ოღონდ მართლები ვიქნებოდით. ოღონდ დაგცინებდნენ. და ეს არის რეალობა, რომელიც უკვე წარსულს ჩაბარდა. და კიდევ გაძლევთ გარანტიას, ბევრი გადაწყვეტილება იქნება მიღებული ამერიკაშიც, ევროპაშიც, რომელიც საქართველოს უკვე მიიღო. და ამით მე პირადად ვამაყობ. კიდევ ერთი თემა მექნება ევროკომისიის სკანდალზე საუბრობს გერმანული გამოცემა და ამბობს რომ კლიმატურ თემატიკაზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციებს საეჭვო ლობირებისთვის გერმანია გადასახადების გადამხდელის ფულით აფინანსებს საუბარია ქვანახშირის მომპოვებელ კომპანიებზე და არა თუ შეიძლება პარალელის თუ თქვენ თუ ფიქრობთ რომ პარალელი უნდა გაევლოს იმ პროტესტზე რა პროტესტიც მოყვა საქართველოში ჰესების არა მხოლოდ ეს სკანდალი ბოლო პერიოდის განმავლობაში ბევრი ისეთი სკანდალი აგორდა რომელმაც აბსოლუტურად გააშიშლა დაფინანსების წყაროებიც და დაფინანსების მიზნებიც ოღონდ არალეგიტიმური, მავნებლური და არაფორმალური ჯგუფების მიერ გავლენის მოხდენის მცდელობისთვის დალაგებულ დაფინანსებებზე საუბარი. როდესაც ჩვენ გამჭვირვალობის კანონზე საუბრობდით, პირველ წელს ამას რა მოყვა და არა მხოლოდ პირველ წელს ეს ძალიან კარგად გახსოვთ და აბსოლუტურად სამართლიანად შევარქვით თამარ ჩვენ საუკუნის αφიორა. მიზანი იყო მხოლოდ ის, რომ ასეთი თემები დამალულიყო, დაფარულიყო. სხვა ქვეყნებში გასაგებია, მაგრამ ჩვენი ქვეყნის ვთქვა ყველაზე მეტად გულწრფელები რომ იყოთ, ასეა, ხო? იქ ამბავს ვიგებთ, შევწუხდებით, არ მოგვეწონება, შევშფოთდებით კიდევაც, კი ბატონო, მაგრამ ჩვენ ქვეყანაში გვტკივა ეს და ჩვენ ქვეყანაში ვიღაცა გავლენის მოხდენას, რომ დიდი ფულით აპირებს და ჩვენი ქვეყნის შვილები რომ ქართველები ეთნიკურად ქართველები, მაგრამ უსამშობლო ადამიანები რომ ალაგებენ ამ დიდი ფულით გეგმებს, რომლითაც სხვა ქვეყნების წარმომადგენლობის მმართველობა უნდა უზრუნველყოს საქართველოში, ეს არის ყველაზე სამწუხარო. ახლა ხო ყველასთვის ნათელი გახდა რომ ამ დიდი ფულით როგორ ესე რო ამბობდნენ ხოლმე ესე შეწუხებული სახეები თეატრალიზებული წარმოდგენების დონეზე მეგობრები რომ ფულს გაძლევენ ხო გახსოვთ ის ცნობილი ცალფეხზე უნდა დავდგეთ ევროკავშირი თუ გვეტყვის ერთი კვირა ცალფეხზე უნდა მეგობარს უწოდებ შენ მტერი უწოდეს მეგობრს არც მტერი გვიწოდებია და არც ზედმეტი მეგობრობის არ გვჯერა
ყველა ქვეყანას მეგობრობა არსებობს ადამიანებს შორის და ქვეყნებს შორის არსებობს ინტერესების თანხვედრა და ამ ინტერესების თანხვედრისთვის საჭიროა რომ შენ მყარად იდგე ორ ფეხზე და თუ შენ უზრუნველყოფ რომ შენი ქვეყანა მყარად იდგეს და დამოუკიდებლობის ხარისხი შეინარჩუნოს ან გააძლიეროს მაშინ ბოლო-ბოლო მიხვდება ყველა მთელ მსოფლიოში რომ შენთან აგენტებით ბრძოლა არ გამოუვა და დაგელაპარაკებიან თანაბარსწორად და ვიდრე იმედი ექნება ვინმეს რომ აგენტებით მართავენ შენს ქვეყანას და შენს ქვეყანაში იდენტიფიცირებული არ იქნება ბოლომდე ყველა ადამიანი ვინც სხვა ქვეყნის და სხვა ჯგუფების ინტერესებს ემსახურება მანამდე იქნება ჩვენი ქვეყნის მიმართ გარედან დარტყმები როგორც კი დარწმუნდებიან რომ ეს შედეგს ვეღარასდროს გამოიღებს მერე დაგველაპარაკებიან ასე პირდაპირ და არა ზემოდან ქვემოთ ამიტომ ჩვენ და შევძლოთ ჩვენი ქვეყნის და მისი სუვერენიტეტის იმგვარად გაძლიერება რომ ვერც ფულით და ვერც აგენტურით ვერც ორივეთი ერთად ვეღარავინ იფიქროს და აღარავის კონდეს იმედი რომ ამ ქვეყანას მართავს ეს არის მთავარი საკითხი ყველა დანარჩენი რა თქმა უნდა შედარებით ხას უსვამ მაგრამ მაინც მეორე ხარისხოვანი რომ ამ საკითხიდან გამომდინარეობს დიდი მადლობა კიდევ